მე მინდა ჩემი ერთი წუთი დაუთმო იმ თემაზე საუბარს, რასაც ქვია, რაც ეხება მოგზაურობას და ზოგადად დროს, ჩვენს დროს, რომელსაც მე ვთვლი, რომ ადამიანები არ უფრთხილდებიან. ჩვენ ქართველებს გვაქვს ეს მინუსი, რომ მე მოვალ ცოტა ხანში და ეს ცოტა ხანი შეიძლება გაგრძელდეს 20 წუთი, 9 საათი ვერ გაიგებ. გაუფრთხილდნენ ერთმანეთის დროს და გააკეთონ მაქსიმალურად ყველაფერი იმისთვის, რომ აიღონ სხვა ადამიანის კულტურებიდანაც და მათი ცხოვრებიდან ის კარგი და მნიშვნელოვანი დეტალები, რაც მე ვფიქრობ ჩვენს ხალხს და თვითონ მთლიანად ქვეყანას რაღაცეები აკლია.